კარგია, ბიჭებო, მაგარი ნიჭიერი ხალხი ხართ. იცი რა მაინტერესებს? პირველი რაუნდის დავამთავროთ ამით, მაგრამ მსახიობობა მინდაო, ხო? მსახიობობა. კი. აბა ხა მე შეკითხვას დაგისმევ შენ და გეტყვი შენ ნამდვილად გინდა თუ არა თუ გატაცება არის. ნახოთ აბა. ხონში ხო არის კულტურის ცენტრი? თქვენ ხართ ნაყოფი და მეც ვესწრებოდი მაგ სპექტაკლს, იქ გავიცანით ერთმანეთი თქვენ და ბატონი ვანო იყავით ჩამოსული. აა, ყველა ჩემი შვილია ნანახი გაქვს? ძალიან დიდი მადლობა. ვის სახელობის არის ეს ცენტრი? ვისი არის? იპოლიტე. იპოლიტე ხუჩია სახელობის ხონის კულტურის ცენტრი. მოკითხვა ყველას აქედან, დიდი სიყვარულით გავიზარდე და ზოგადად იქ ვისწავლე რაც ვიცი რა. და ძალიან მყარს იქაო. მანსანგანის თამაშიც მანდედან დავიწყეთ. მე პირველი სპექტაკლი ფიფქია და შვიდი ჯუჯა იყო ქალბატონ მერისთან მოკითხვა აქედან. მე იყო აფხაზური ჩანახატები, ერთი უბრალო ამბავი, მე რა რომ სველია, სველია სამა. სველია სამაში რას თამაშობდი? კოსტას. კოსტას კარგი. ვინ იყო რეჟისორი? თორნიკე სულაბერძე. ო, მოკითხვა. მოკლეს ძალიან ბევრი წარმატება, კიდევ ხა რაღაცნაირად ისე მიდა რომ დაგეხმარო და თუ შენ გაქვს რამე და მართლა ფიქრობ რომ ეს თეატრალოზე რაღაც ისე ჩააბარო, რომ გადაწყვეტ ამ ყველაფერს, დამიკავშირდი მე და რაღაცა პედაგოგთან მოვასმენინებ, როგორ კითხულობ, როგორ მღერი ლექს, როგორ ამბობ და იქნება რაღაცა აღმოჩინოთ ხონში ახალი იპოლიტე ხვიჩია. დიდი გენის ის არის კუთხეა და